გამარჯობა, მაშასე ბატონმა ვასომ საგრეჯოდან დასვა კონკრეტული შეკითხვა. თუ რა არის ძალაუფლების განმახორციელებელი ის კომიტეტები, რომელსაც უშუალო დემოკრატიული მოძრაობა ვაყალიბებთ, თან ვაყალიბებთ ლოზუნგით მთელი ძალაუფლება ქართველ ხალხს, და ბატონმა ვასომ გამოთქვა ასეთი სიფრთხილე. გამოავლინა, ხომ არ არის ეს კომუნისტური ლოზუნგის ანალოგი, როდესაც ზუსტად იგივე ლოზუნგით ძალაუფლება ხალხს მოვიდა კომუნისტური პარტია, და ხომ არ გვაბრუნებს ეს თქვენი მცდელობა იმ წარსულში, რომლიდანაც სულ ცოტა ხნის წინათ გამოვიქეცთ, და რატომ გინდათ, რომ გადასცეთ ძალაუფლება ამ კომიტეტებს? ანუ ხომ არ აპირებს კომიტეტები ამ ძალაუფლების, ქართული ხალხის ძალაუფლების უზურპირებას ლოზუნგით ძალაუფლება ქართულ ხალხს? ესე კითხვა ძალიან საინტერესოც არის და ამავე დროს ძალიან ბევრ საკითხს ითვალისწინებს, პასუხს ასე ცალსახად ვერ გასცემთ. ამისათვის საჭიროა კიდევ და კიდევ გავითვალისწინოთ, რას ნიშნავს უშუალო დემოკრატიული მოძრაობა, გავხსნათ რას წარმოადგენს, რას წარმოადგენენ კომიტეტები, რას ნიშნავს ძალაუფლების განხორციელება, რას ნიშნავს ის 300 კაცი, რომლითაც გვინდა ამ საქმის დაწყება, კომიტეტების შექმნა და ასე შემდეგ. მოდი პირველი გავუსვათ ხაზი იმას, თუ რა არის უშუალო დემოკრატიული მოძრაობა. უშუალო დემოკრატიული მოძრაობა არის ფაქტობრივად ახალი არაფერი არ არის, ასევითი სახელით არც კი განისაზღვრება. ეს არის შემასმენლით ზმით, რაც განისაზღვრება, აი ის მომენტია, ეს მოვლენა, მოძრაობა, ჩვენი ქართველი ხალხის მოძრაობა, ჩვენი მოძრაობა. ჩვენ ქართველი ხალხი ცხოვრობ დემოკრატიულ სახელმწიფოში. ჩვენ ძალაუფლება უკვე გვაქვს, აი აქედან გამომდინარე, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრობთ, ძალაუფლება უკვე გვაქვს. ხო, ჩვენი კონსტიტუცია ეყრდნობა 1921 წლის კონსტიტუციას, დემოკრატიული საქართველოს კონსტიტუციას, მაშინაც ეწერა, ხო, ძალაუფლება ეკუთვნოდა ქართველ ხალხს, და ახლაც გვიწერია, რომ ძალაუფლება ეკუთვნის ქართველ ხალხს. მართალია, კიდევ ერთხელ გავხსნა მხარს, ცოტა ამდაუდა წელია იქ და ხელისუფლების წყაროა ხალხი, მაგრამ ყველა შემთხვევაში ძალაუფლება ეკუთვნის ქართველ ხალხს. და აი ამ რეჟიმში ცხოვრობთ, ძალაუფლება ეკუთვნის ქართველ ხალხს არ ნიშნავს იმას, რომ ძალაუფლებას მოცემულ მომენტში ახორციელებს ქართველი ხალხი. თუ სისტემა, საზოგადოებრივი პოლიტიკური სისტემა, სახელმწიფო გაწყობილია და ყველაფერი რიგზეა და თუ ის დემოკრატიულია, იქ საზოგადოება წყნარად და ჭკვიანად, ყოველგვარი ზედმეტი ნიუანსების გარეშე ახორციელებს თავის ძალაუფლებას და ხელისუფლება იმყოფება ძალაუფლების განხორციელებელი ხალხის, მისი უდიდებულესობა ხალხის დაქვემდებარებაში და ემსახურება მის ინტერესებს. აი ეს არის ძალაუფლების განხორციელების მოვლენა. ანუ ჩვენ ქართველი ხალხი ევროპული საზოგადოებებისაგან, ასე ვთქვათ სახელმწიფოებისაგან, განსხვავდებით იმით, რომ იქ დემოკრატია და ხალხი თავის ძალაუფლებას ახორციელებს, ხოლო ხელისუფლება ემორჩილება ხალხის ძალაუფლებას, ხოლო ჩვენთან ძალაუფლება ეკუთვნის ხალხს, მაგრამ ვერ ახორციელებს, და ხელისუფლება არ ემორჩილება ქართულ ხალხს. როგორ ხორციელდება ძალაუფლება ხალხის მიერ თავის მოსამსახურეზე, ანუ პარლამენტზე?
ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია ხას უსვამთ სამი ფორმა. ქართველი ხალხი, ანუ ჩვენ, ძალაუფლებას ვახორციელებთ რეფერენდუმით, ძალაუფლებას ვახორციელებთ წარმომადგენლებით პარლამენტში და ძალაუფლებას ვახორციელებთ უშუალო დემოკრატიის სხვა ფორმებით. ანუ რეფერენდუმით ძალაუფლებას ვახორციელებთ, ჩვენი წარმომადგენლებით ძალაუფლებას ვახორციელებთ და უშუალო დემოკრატიის სხვა ფორმებით. ესე იგი, ძალაუფლების განხორციელების მიზანი რა არის? ძალაუფლების განხორციელების მიზანი არის შევქმნათ ისეთი საარსებო გარემო, დავაწესოთ ისეთი კანონები და წესები, რომელიც კანონებითა და წესებით შეთანხმების საფუძველზე ჩვენს ინტერესებზე იმუშავებენ. ჩვენ შეგვიწყობენ ხელს განვითარებაში. ეს კანონები და წესები არის როგორც ურთიერთობების ფორმები, თუ როგორ უნდა დავამკვიდროთ, ასევე როგორ უნდა გამოვიყენოთ სახელმწიფოში არსებული აქტივები, რა დამოკიდებულება უნდა ქონდეს ერთმანეთის ქონებასთან, როგორ უნდა იმართებოდეს ესა და ეს უწება იმისათვის, რომ იმის გამო, რომ ჩვენ გვჭირდება დაუშვათ საზოგადოებრივი წესრიგი და ჩვენ გვჭირდება შესაბამისი ეკონომიკური გარემოს, პოლიტიკური ეკონომიკური გარემოს შექმნა განვითარებისათვის და აი ეს ჩვენ მიერ დათმულ დაწესებული ატმოსფერო ჩვენვე შეგვიძლია შევცვალოთ, გავაუმჯობესოთ და ასე შემდეგ, ასევე ახალი კანონებითა და წესებით. მაგრამ საქმე ის არის, რომ კანონებსა და წესებს ჩვენ წესით უნდა ვიღებდეთ საუკეთესო ვარიანტში. ჩვენი წარმომადგენლები ყავს ჩვენი პარლამენტარები და პარლამენტარებს შეუმნებით ძვირფასო პარლამენტარულ მიბრძანდები პარლამენტში და აი ეს კანონი უნდა იყოს აი ასეთი, ითვალისწინებდეს ჩემს ინტერესებს. ხო? კანონის ტექსტი კი არ ვიცი, არც მაინტერესებს. მე უბრალოდ ჭირდება ესა თუ ის კანონი, რომელიც ჩვენში გაჩენილ პრობლემას ან მოთხოვნებს გვიკმაყოფილებს და გვიჭირს. თუ პარლამენტარი არ იქცევა ისე და არ იღებს კანონებს, რომლებიც ჩვენს ინტერესებში შემოდის, მაშინ მე უფლება მაქვს ჩემს პარლამენტარს მიღებული კანონი რეფერენდუმით დავუმუხრუჭო, შეუჩერო. ეს არის ჩემი ძალაუფლების განხორციელება. რეფერენდუმი არის გამოკითხვა ხმა ღვთისა და ხმა ერისა. ქართველებმა ეს ვიცით, ანუ როგორც მივიღეთ გადაწყვეტილებას, უმრავლესობა ისე იქნება. ეს არის დემოკრატია. ანუ რეფერენდუმით კანონი რომ მივიღო და გავაუქმო, ეს ჩემი მუდმივი მოღვაწეობის სფერო კი არ არის. შეიძლება დამჭირდეს 1000 ერთხელ იმისათვის, რომ ჩემი შუამავლების მიერ, პარლამენტარების მიერ, წარმომადგენლების მიერ მიღებული კანონი, ესე თქვა, შევაჩერო, თუ მას დაუშვათ ამ კანონის მიღება თავისი საკუთარი ინტერესების გამო მოუვიდა. ანუ ანგარიში არ გამიწია რაღაც მიზეზის გამო. ან კიდე პირიქით თვითონ შეიძლება მეკითხებოდეს, მისთვის უფრო უპრიანი უნდა იყოს, მეკითხებოდეს, ნორმალურია ეს ყველაფერი, რომ აბა ქართველო ხალხო, მოდით აი ეს კანონი გამოვიტანოთ რეფერენდუმზე, ვკითხოთ ქართველ ხალხს, იმიტომ რომ თუ დაუშვათ აი ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ, მაშინ ჩვენ ცოტა ეკონომიკურად 5 წლის განმავლობაში თუ 10 წლის განმავლობაში შეიძლება გაგვიჭირდეს, ხო? და რა ვქნათ? მივიღოთ ეს კანონი, იმიტომ რომ 5-10 წლის შემდგომ დაუშვათ ეს ამ კანონის ამოქმედება უკეთეს შედეგზე გამიყვანს მიუხედავად ამ გაჭირებისა, თუ არ მივიღოთ. და პასუხისგებლობა ნაწილდება კლიანად ხალხსა და ხალხს ეუბნებიან, თქვენ გადაწყვეტეთ რომ ეს კანონი მივიღოთ, ამიტომაც მოდი მივიღოთ ეს კანონი და გამოხორციელოთ, ესე ვთქვათ, თანმიმდევრულად ყველა ერთად. მაგრამ საქმე ის არის, რომ რეფერენდუმით კანონის მიღების უფლება დამიმუხრუჭა შევარდნაძემ. ამიკრძალა გესმით, კონსტიტუციაში მიწერია, რომ რეფერენდუმი კი უფლება მაქვს განვახორციელოთ ჩემი ძალაუფლება, მაგრამ კანონის მისაღებად და გასაუფლებლად რეფერენდუმის ჩატარება არ შეიძლება. გესმით, ანუ დამიბლოკა. ანუ რეფერენდუმით მე ძალაუფლებას ფაქტობრივად ვეღარ ვახორციელებ. თუ კანონი არ მიმაღებინე რეფერენდუმი რა, ის ხო არის, ხო არ არის არჩევანი არადანი, ხო, ან არიოლ დრეშკა, ხო? მე ჭირდება
წესების დადგენა, კანონების დადგენა, ჩვენ გვჭირდება კანონების დადგენა ქართულ ხალხს ჩვენ თვითონ რეფერენდუმით გამოკითხვით და ეს ნიშნავს ძალაუფლების განხორციელებას უბრალოდ რეფერენდუმით კი არ მივიღებ ზოგადად კანონებს მე უნდა შემეძლოს რეფერენდუმი მედორს მაინც ყოველ შემთხვევაში იმიტომ რომ შევძლო ზემოქმედება მოვახდინო ჩემ პარლამენტზე როდესაც ის ჩემთვის არასასურველ კანონს მიიღებს ანუ ასეთი კონკრეტული მაგალითი რომ მოიყვანოთ ბინა ჩემია მე ვაქირავებ ერთი გასაღები, ორი გასაღები, სამი გასაღები დაუშვათ მივეცი, მაგრამ ჩემთვის დავეტოვე ერთი გასაღები, იმიტომ რომ ჭირდება საჭირო შემთხვევაში რომ მოვიდე, იმიტომ რომ ჩემია ჭიშკრის გასაღები, ხო? და შევამოწმო რა ხდება, როგორ ხდება, რა ნაად ხდება და შემოვიდე საერთო საში. აი ეს ჭირდება მე რეფერენდუმის სახით რო გქონდეს. დამიბლოკოს. კარგი, მაშინ მოდი პარლამენტარებს მიმართოთ, როგორ ვახორციელებ ჩემს ძალაუფლებას პარლამენტარების მეშვეობით. გინდა მაჟორიტარების მეშვეობით და გინდა პროპორციული წესით არჩეული მაჟორიტარების მეშვეობით. არც პროპორციული წესით არჩეული დეპუტატების მეშვეობით. არც მაჟორიტარები და არც პროპორციული წესით არჩეულები სინამდვილეში ჩვენი წარმომადგენლები არ არიან და სინამდვილეში ჩვენ სურვილებს არ განახორციელებენ, ისინი შეჭერებიან პირში. თავის ბოს, აკი აი ცდილობთ კიდეც მათ დაუკავშირდეთ მაჟორიტარებს და ყველა ისე გვიფრთხის როგორც ბატკანი გელს მაგრამ შორს ვეღარ გაგვექცევიან ხო? ესე იგი ეს ხალხი ჩვენ არ წარმოგვადგენს და ყოველჯერზე ხელს ეწევიან არა იმის მიხედვით თუ რა გვაინტერესებს ჩვენ არამედ იმის მიხედვით თუ რა აინტერესებს ბოს და ბოსიც შესაბამისად უფასებს მათ ყველას და ყავს თბილად, ყავს წყნარად და ყავს ნაჭამი და დაწყურებული და მიხედვით. გამოდის რომ მე დამრჩა ქართულ კაცს, ჩვენ ქართულ ხალხს დავრჩა ძალაუფლების განხორციელების მესამე მექანიზმი. ძალაუფლების განხორციელების მესამე მექანიზმი. უშუალო დემოკრატიული ფორმა. აი ეს უშუალო დემოკრატიული ფორმები არის მოძრაობა ჩვენი ქართველი ხალხის მოძრაობა და ვინაიდან მოძრაობთ ამიტომ ქვია მოძრაობა ჩვენს მოძრაობას და არა იმიტომ რომ თემურ მიკაუტიძემ გადაწყვიტა რომ დაირფას უშუალო დემოკრატიული მოძრაობა და ცდილობს მიისაკუთროს ვიღაცის ძალაუფლება ძალაუფლება ჩვენ უკვე გვეკუთვნის უბრალოდ ჩვენ ვცდილობთ მის განხორციელებას და ვინაიდან არა გვაქვს პირველი ფორმა ვერ ვაკეთებთ ამას რეფერენდუმით არ შეგვიძლია და ლეგიტიმაცია რო არ დაიღვეს კანონიდან არ გამომდივართ კონსტიტუციიდან არ გამომდივართ პარლამენტარები ჩვენი წარმომადგენლებით ვცდილობთ და არ გამოდის იმიტომ რომ ისინი ამბობენ რომ იცი რა ბატონო თემურ ჩვენ უფროს ვემორჩილებით და შენ არ გემორჩილებით, ჩხუბიც კი მოგდის მათთან ურთიერთობაში, როგორ ეს ჩემი წარმომადგენელი ხარ, მე ძალაუფლება მინდა განვახორციელოა და კიდე დადე ეს ჩვენი მოთხოვნა, შენ მიგეკითხება მაგაში კანონიერია თუ უკანონოა, ჩვენ მდგევართ ქართული ხალხი კონსტიტუციაზე მაღლა, იმიტომ ჩვენ კონსტიტუციას გვქმნით. ქართული ხალხის ერთიანობა თითო პიროვნება არ დგას კონსტიტუციაზე მაღლა, თორე გაგება ქართული ხალხი თვითონ არის კონსტიტუციის ავტორი, ჯერ ხალხია და მერე კონსტიტუცია. როდესაც ვეუბნებით რომ ჩვენ კონსტიტუციაში უნდა გვეწეროს ხო გვეთანხმები რომ ძალაუფლება ჩვენ გვეკუთვნის და დაბლოკილია და ამიტომაც მოითხოვე და გააჟღერე მარტო გააჟღერე ნუ რაფერს ნუ შეცვლი გააჟღერე ამაზე და წარმოდიან ანუ რა გამოდის ჩვენ ქართველი ხალხი ვერთვებით უშუალო დემოკრატიულ მოძრაობაში ამიტომ ქვია უშუალო დემოკრატიული მოძრაობა თქვენს ჩართული ხართ ყველანი ამ უშუალო დემოკრატიულ მოძრაობაში უბრალოდ თქვენი მოძრაობის სიჩქარე არის ნულის ტოლი. Ну, хан პირიქით უარყოფით არის ხოლმე, ანუ საწინააღმდეგო. აი ეს არის უშუალო დემოკრატიული მოძრაობა. ჩვენი ლეგიტიმაციის ფარგლებიდან, კონსტიტუციიდან ნაბიჯს ავდგამთ გარეთ. უნდა თუ არ უნდა ქართულ ხალხს ძალაუფლება?
Კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სოსო ბატონო, ქართველ ხალხს ძალაუფლება უკვე აქვს კონსტიტუციით. განხორციელებას ვცდილობთ. თუ ცოტანი ვცდილობთ, ეს ჩვენი პრობლემა არ არის ქვეყანაში. ეს იმათი პრობლემაა, ვინც ამის გაკეთებას არ ცდილობს. რატომ? იმიტომ, რომ თუ ქვეყნის შიგნით სისტემური ელემენტები, ანუ ხალხის სისტემა ხოა, პოლიტიკურ საზოგადოებრივი სისტემა, პოლიტიკურ საზოგადოებრივი, ეკონომიკურ, სოციალურ, რაც გინდა დაარქვით. თუ სისტემური ელემენტები არ იქცევიან ადეკვატურად, მაშინ სისტემა აუცილებლად დაინგრევა. და თუ ასეთი ელემენტები, როგორიც ჩვენ ვართ, უშუალოდ დემოკრატიული მოქმედებების განმახორციელებლები და ვართ ცოტანი, სისტემა დაინგრევა და ეს იქნება იმის ბრალი, ვინც ეს მოძრაობა არ განახორციელა ლეგიტიმურად, დემოკრატიულად, კანონიერად. საერთოდაც ბუნებაში ყველა სისტემა ხრება იმის მიხედვით, თუ სისტემა ვერ პასუხობს რეალურ მოთხოვნებს, ბუნების რეალურ მოთხოვნებს. ბუნებას აქვს თავისი განვითარების ტემპი და თუ ამ ტემპში ცვლილებების მიმართ არა ადეკვატური ხარ, არა დროული ხარ, მაშინ ბუნება ანადგურებს ამა თუ იმ სუბიექტს. დინოზავრები და რა ვიცი, ათასი კიდე სახეები ჩვენზე მაგარი, ესე ვთქვა, სულიერი არსებანიც იყვნენ, მაგრამ გადაშენდნენ, იმიტომ რომ ვერ უპასუხეს სამყაროს ცვლილებებს და მოთხოვნებს. მთელი ისტორია, საზოგადოების ისტორია, ეს არის საზოგადოების განვითარება ძალაუფლებისათვის ბრძოლის პროცესში. ძალაუფლებისათვის ბრძოლის პროცესში. ძალაუფლებისათვის ბრძოლა ეს ყოველთვის იყო მზის ქვეშეთში ადგილისათვის ბრძოლა. აქედან მოდის ადრიდანვე სახელმწიფოები იქმნებოდა ძალაუფლებისათვის ბრძოლაში. და ის, რომ ჩვენ დემოკრატიამდე მივდივართ, ფაქტობრივად ეს უკვე არის ჩვენ მიერ, ქართველი ხალხის მიერ, ჩათვალეთ, გუშინ წინის წინდელი ბოგანო გლეხების მიერ ძალაუფლების ძებნის პროცესი. თქვენ არ იფიქროთ, რომ ეს რაღაც სხვა პროცესია? იმიტომ რომ შუა საუკუნეებში ძალაუფლებას ფლობდა მეფე და მეფე განსაზღვრავდა, სად უნდა ეცხოვრა, რომელ სოფელში შეეძლო თავიდან ბოლომდე მოეკიდა ხელისუფლისთვის და ერთი ადგილიდან მეორეზე გადაეყარა, გადაეცხოვრებინა, ამ გოგოსთვის ეთქვა, რომ შენ გაყვები ცოლად იმ ბიჭს და აქორწინებ და თუ ამ შენ მოიყვან ცოლად ამას, შეეძლო ნარჩი წაეგო. ანუ მაშინ ძალაუფლებისათვის იბრძოდნენ თავადები და ფეოდალები და მეფეები და ძალაუფლებისათვის ბრძოლა განსაზღვრავდა შეერთებასაც და დაშლასაც. ძალაუფლებისათვის ბრძოლა განსაზღვრავდა შეერთებასაც და დაშლასაც, ქვეყნის აღორძინებასაც და ნგრევასაც. და ამ ქვეყნის აღორძინებასა და ნგრევაში ძირითადი დამნაშავეები ყოველთვის იყვნენ ისინი, ვისაც ეს ძალაუფლება ჰქონდათ. ბაგრატიონი. გლეხებს აზრადაც არ მოუვიდოდათ, ეომათ და უშვათ ქართველებს კახელებთან, კახელებს ქართველებს იმერლებთან და ასე შემდეგ. ეს თავადები ბრძოლობდნენ ერთმანეთთან და მინდა მოგახსენოთ, რომ როდესაც დავით აღმაშენებელი იერთებდა კახეთს, საკმაოდ მძიმე ბრძოლის გადატანა მოუწია ბაღვაშთან, კვირიკესთან, გახდა მეფესთან. და ამ ბრძოლაში აღწერილიც კია, რომ მხატვრულად, ესე ვთქვათ, მეფე შუბზე რო წამოაცხადა მოწინააღმდეგეს, ზურგს უკან გადააგდებდა, ეს იმდენად ძლიერი იყო და მთელი სისხლიო
ჩაქცეული ქონდა ბერანგში. ვინ ფარტხალებდა იმ შუბის თავზე თუ შეგიძლიათ განსაზღვროთ? კახელი ხომ არა შემთხვევით, რომელიც გამოიყვანა მისმა მეფემ, კახეთის მეფემ, დავით აღმაშენებლის საწინააღმდეგო. და როგორ ფიქრობთ, ესა როდესაც დავით აღმაშენებელი ამ განზრახვით აერთიანებდა, კახელი ალბათ ნეტარებით ფარტხალებდა იქა, ხო, კაებში იყო. რა მაგარი რამეა, ესე იგი დავით მახლამე მომიხიცინა მუცელზე იმისაც, რომ ქვეყანა გამიერთიანოსო, ხო? ეს იყო საშინელი სისხლის ღურები, საშინელი ხოცვაჟლეტა და იყო უბედურება. ძალაუფლებისათვის ბრძოლა. და როდესაც გაერთიანებული ქვეყანა იშლებოდა, თქვენ ფიქრობთ, რომ მტერი ქვშლი და მტერი კი არ ქვშლი და ბაგრატიონები ქვშლიდნენ ისე ძალაუფლებისათვის ბრძოლაში. მეფეები ყოველთვის ბაგრატიონები არ იყვნენ, თავადები. ისინი ქვშლიდნენ ძალაუფლებისათვის ბრძოლაში. დაეჯახებოდნენ, დაუპირისპირდებოდნენ, რომ მონღოლებმა პირიქით დაქშალეს კი არა, ორი მეფე დაგუჯინეს, შენც გინდა ო მეფობაო, ერთსაც დავით ერქვა, მეორესაც, აა შენც გინდა დიჯეკ, თორემ გვენ დედაც ვატრი აგერთმენ საქართველო და იჯდა ორივე, მერე დაეტაკნენ ჯიგრები ერთმანეს და ერთ დასავლეთში გაიქცა, მეორე აღმოსავლეთში დარჩა. და ტახტის გულისათვის ისევ და ისევ ჩვენ გვახოცავდნენ ერთმანეთს. ძალა უფლება ადგილი მზის ქვეშეთში. ყოველ ჯერზე იყო ასე. მაგრამ საქმე ის არის, რომ ჩვენ იმ დროს არანაირი პრეტენზიები არ გვქონია. რასაც გვეტყოდა ჩვენი თავადი, რასაც გვეტყოდა ჩვენი მეფე, იმას აღვასრულებდით. მეფე შეეძლო მოეკიდა ხელი მთელი სოფლისთვის და ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადაეყვანა და მასაც არ ვიღებდით. მეფე შეეძლო წავეგეთ ძაღლებში, ნარჩი, გავეცვალეთ, თუ რა ვიცი რა ზეი. და ჩვენ ისევ პრეტენზიები არ ჰქონდა. ეს შემორჩენილია, მე-19 საუკუნის წერილები გვიწერენ ამას. ილია ჭავჭავაძის ნაწარმოებები გახსოვთ ალბათ, ხო? მარტო ილია ჭავჭავაძესთან არა, ძალიან ბევრთან არის. მაგრამ ილია ჭავჭავაძე ყველაზე კარგად დაამახსოვრდა. გაგოყაჩა, მაშინ 12 წლის ავიყავი, როცა ბატონმა სახს მომაშორა, მოკიდე და ბატონი ხელს და ძროხაში. დავა, სკოლაში კი არ, ძროხაში. ხო, ისწავლეო, რავინ არ გეტყოდა და ძადმერე უმაღლესი დაამთავრეო და მე გაითანამდებობაზე მოეწყვევი სამინისტროში. ჩვენი საქმე არ იყო. და თავაც გლახის ნამბობში როგორც არის, უბრალოდ ამის უფლება ჰქონდა და ეს არ იყო პირველი შემთხვევა. უბრალოდ ილია ჭავჭავაძე მიგვითითა რა უნდა გვექნა და როგორ უნდა გვებრძოლა. გადის დრო, ჩვენ ბოგანო ხალხი, რომელიც ადრე ძალაუფლებისათვის არ ვებრძოდით, დღეს ცოტა ვიდრუნჩებით, აღარ გვინდა ისე ცხოვრება და ამიტომაც აი გეუბნებიან ძალაუფლებას თქვენ გეკუთვნითო და განახორციელეთო. მაგრამ არ გეუბნებიან როგორ? გეუბნებიან არჩევნებითო. არჩევნებზე რო განახორციელე, ავირჩიე ტიპი, შევცდი, მომატყუა. მე მეკითხებიან რა არ უნდა შეცდეო? ესე იგი გამოდის, რომ ესე იგი თუ მე ავირჩიე, ძალაუფლება გადავეცი ამ მატყუარას და მე ძალაუფლების გარეშე დავრჩი და 4 წელიწადი ველოდები ძალაუფლების გარეშე როგორ ვიქნები და იმ უნდა დაუკრა ფლავეტაში. ახლა ეს 4 წლის განმავლობაში უნდა მაძროს ტყავი კუდუსუნამდე და რეფერენდუმს ვერ ჩაუტარებ, ვერ გავეწვევ, მოვითხოვო გადადექი მეთქი არალეგიტიმური ხარო მეუბნება. ხო? რო გადავდგერა კიდე მომატყუებს, იმიტომ რომ მთელი საარჩევნო გარემო манипуლირებულია, ფალსიფიცირებულია. 5 კილო შაქარზე როგორ ვიყიდებიო თუ რაღაცა თუ კარტოფილზეო? მე კი არ ვიყიდები თქვენ ყიდით, თქვენ. იმიტომ რომ ერთი მეორეს რომ მოეცა 6 კილო შეიძლება ის გამეყიდა. არ ვიცი თქვენგან რა ხეირია და არა, არ ვიცი ჩემი ძალაუფლება რას წარმოადგენს და იმიტომ თქვენ პოლიტიკურ პარტიებს ყიდით. ამის თქმა მინდა, თქვენ არ ახართ ჩვენი პოლიტიკური პარტიები. ხო? თქვენ არ იფიქროთ, რომ არჩევნები ძალაუფლების განხორციელების მექანიზმია? არა, ჩემო საყვალებო, არჩევნები ძალაუფლების განხორციელების მექანიზმი არ არის. არჩევნები არის არჩევნები. თქვენ რა გონიათ, შუა საუკუნეებში, როდესაც ერთი ფეოდალი მეორეს ეტაკებოდა, ერთი ბაგრატიონი მეორეს, როდესაც ძმები ან ბიძაშვილები ერთმანეთში ომობდნენ ტახტის გულისათვის, იქაც არჩევნები ტარდებოდა რა.
აზნაურს თუ რა ერქვა იმას არისტოკრატს, თავადს. თავისუფლად შეეძლო აერჩია რომელიმე მხარე, ხო? თავ შეეძლო კი არა იძულებული იყო აერჩია რომელიმე მხარე, აერჩიებდა და იქით იბზოდა, გაიმარჯვებდა, პატრიოტად მოიხსენებდა ისტორია ძალიან მაგარ მამულიშვილად და დამარცხებოდა მოღალატად. აი ასე აიგო ურთიერთობათა ფორმები. აი ასე აიგო ღირებულებათა სისტემა. ანუ ჩვენ უკვე ვეძებთ ძალაუფლებას, როდესაც პრეტენზიები გვაქვს, რომ კარგად გვინდა ვიცხოვროთ, მაგრამ საქმე ისაა, რომ ჩვენ გვინდა ავირჩიოთ შუა საუკუნეების მენტალიტეტით, ანუ ავირჩიეთ ეს ფეოდალი, ვეუბნებით იმას ძალაუფლება შენია და მე პრონჭავთ ესე იგი და ვახჭობთ, გინდა თუ არა, ჩვენ კარგად უნდა ვიცხოვროთ და კარგად უნდა ძალაუფლება არ გვინდა, კარგად გვინდა რომ ვიცხოვროთ, ვერ ხვდებით რომ სანამ ძალაუფლებას არ მოიპოვებ, მანამდე შენ კარგად ვერ იცხოვრო. ანუ შენ მოსამსახური უნდა აირჩიო და არა ბატონი. კარგი ბატონო, ეს ყველაფერი რასაც მოყევია მუშაო დემოკრატიულ მოძრაობაზე ალბათ მიუხვდით, ხო? ქართველი ხალხის გააზრებული, გაცნობიერებული, განცდილი მდგომარეობა, რომ ის არის ბატონ პატრონი ვითარებისა, უზრუნველყოფს მისი ძალაუფლების განხორციელებას ნაწილობრივ. მეორე ნაწილი განხორციელებისათვის უნდა იყოს ხელისუფლების გააზრებული, გაცნობიერებული მორჩილება მისი ბატონის მიმართ. თუ ხალხს არ აქვს იმის განცდა, რომ არის ბატონი, ხოლო თუ ხელისუფლებას არ აქვს იმის განცდა, რომ არის მორჩილი, უნდა იყოს მორჩილი, რა გამოვა? არაფერიც არ გამოვა. ამას დარჩება გაზრდილი სულები, რომ ოქსფორდიც უნდა, პაგო-პაგოც უნდა, რა ვიცი კიდე რეებია, პალმა დე მალიორკაც უნდა, ყველაფერი უნდა, ხო, მერსედესიც უნდა, ხუთოთახიანი ბინაც უნდა, კაითანამდეობაც უნდა, ყველაფერი უნდა ამ ჩვენს გლეხს, კარგად უნდა რომ იცხოვროს, ხო? და ის კიდე გაიძახის, რაში მჭირდება, შენი გიჟდედაც ვატირა 100 წელიწადი, რას მაბარი ხარ, მე მაქვს ძალაუფლება და მე მივხედავ ჩემ თავსო და იყენებს თავი შენ ძალაუფლებას. აი ამიტომ ვამბობ უკვე, რომ მოძრაობა, უშუალო დემოკრატიული მოძრაობა არის ქართული ხალხის მოძრაობა ან უმოძრაობა. თავისი კუთვნილი ძალაუფლების განსახორციელებლად. ხო უნდა დაიმორჩილო ის, თუ ვერ დაიმორჩილე, ბარაფერი არ იქნება, მაგრამ რომ დაიმორჩილო, უნდა ჯერ შენ გახდე იმის განცდელი, რომ შენ ხარ დამორჩილებელი, შენ გეკუთვნის ეს. მე არ ვამბობ, რომ იმას უნდა ავტომატით ეძგერო და ურათი და ჩამოაგდო და აი ლეგიტიმაციის ფარგლებში რომ დარჩე და არ გაგლახოს და დედა არ გიტიროს და ვერ მოგერიოს, ამიტომ შენ როგორც მოქალაქე უნდა განახორციელო ძალაუფლება მესამე ფორმით, უშუალოდ დემოკრატიულად, და შენ უნდა მოითხოვო შენი ლეგიტიმური კანონიერი უფლება. შენი ლეგიტიმური კანონიერი უფლება არის მოითხოვო რეფერენდუმით კანონის მიღებისა და გაუქმების უფლებაზე ბლოკის მოხსნა 52 მუხლის მეორე პუნქტში ცვლილებების შედანა კონსტიტუციაში. მორჩა აი ამ მოთხოვნის ისე ეშინია ხელისუფლებას, რეჟიმს, როგორც ვამპირ სინათლისა. იმიტომ რომ ნათქვამი აქვს ჩვენ დემოკრატიულ საზოგადოებაში ვცხოვრობთ, ლეგიტიმობა ძალაუფლების განხორციელების პირველი ინსტრუმენტი დამალული აქვს რეფერენდუმით კანონის მიღებისა და გაუქმების უფლება. მეორე ინსტრუმენტი თლიანად აქვს მორგებული, ანუ არჩევნები ფალსიფიცირებულია და რასაც გინდა იმას იზამს. დარჩა მესამე უშუალო დემოკრატიული ფორმები და როგორც კი შენ რაღაცას საბაბს მისცემ, რომ დაგაბრალოს არალეგიტიმურობა და დაგაბრალოს კანონ დარღვევა, მაშინვე გაგიხედავს თავს, რაც არ უნდა მოითხოვო. მაგრამ აი ესე როგორ გაუძვრეთ, რომ მოითხოვოთ ის, რაც საჭიროა, ეს არის კონსტიტუციაში, რაც გვიწერია, ის მოითხოვოთ და ეს კონსტიტუციური ხარვეზის შესწორება მოითხოვოთ. ჩვენ ვართ ლეგიტიმური. რას მოგცემს ამის მოთხოვნა? არაფერს არ მოგცემს, მარტო მოთხოვნა. მაგრამ თუ ჩვენ მოვითხოვთ და ჩაგვიწერეს, აი წავიდა თემურ მიქაუტიძე, წავიდა სოსო,
მივიდნენ და უთხრეს რომ აი ეს ხარვეზია შეასწორეთ, აკი დავდივართ კიდეც, თქვენ არი ფიქრობთ რომ არ დავდივართ, ხან მაჟორიტარებთან ავართ, ხან ოცნებასთან ავართ, ხან იქ ავართ, ხან ტელევიზიას ვანგრევთ, მაგრამ შენც არ მომიკვდე არაფერი არ გამოდის, ამიტომ თქვენ გჭირდებით მოძრაობაში რომ ჩაერთოთ, თქვენთვის გჭირდებით უბრალოდ მარტო თქვენთვის არ გჭირდებით, ჩვენთვის არ გჭირდებით, იმიტომ რომ ჩვენ შეხჭობთ თქვენთან ერთად. ერთი ეგ არის ჩვენ ამას ვაცნობიერებთ. როდესაც ამას ლეგიტიმურად თხოვთ, რომ ჩვენი ძალაუფლების განხორციელების აი ამ მექანიზმზე კანონის მიღე, რეფერენდუმით კანონის მიღებასა და გაუქმებაზე ბლოკინგ და მოიხსნას, ის ვერსად ვერ მიდის. მაგრამ ჩვენ ხომ უნდა შევძლოთ აი რა შეასაქმე. როგორც კი დაუშვათ ჩანაწერი გააკეთა თუ რეფერენდუმით კანონის მიღებასა და გაუქმებაზე ბლოკი მოხსნილია, უბრალოდ იქ ჩანაწერი სხვანაირად უნდა იყოს, ბლოკი მოიხსნება. ჩვენ შეგვიძლია დაუდოთ მათ უკვე კანონ პროექტები პენსიის შესახებ, იპოთეკარების შესახებ, უმუშევრობის შესახებ, პრივატიზაციის შესახებ, ტერიტორიული მთლიანობის შესახებ, გადასახადების შესახებ, საარჩევნო კანონი, რომლებიც აბსოლუტურად პროგრესულია და ჩვენ ამ მათხოვრული მდგომარეობიდან გამოვიყვანენ, გამოვიყვანენ ასეთ პროექტები, ასეთ კანონები არსებობს, იმიტომ რომ მადლობა აღმერთს, ქვეყანაში არსებობს ხალხი, რომელსაც შეუძლია ნორმალურად იაზროვნოს, მაგრამ რეჟიმი არ უშვებს ხელისუფლებასთან ახლოს და თვითონ კი ამ კანონებს არ ასრულებს, იმიტომ რომ არ არის მათი პოლიტიკური ნება, ხო გესმით რა შეესაბამება, მაგრამ მათი პოლიტიკური ნება სულაც არ არის აუცილებელი, რომ იყოს ისინი არიან ჩვენი მოსამსახურეები და რომ რაღაც განხორციელდეს, მათი პოლიტიკური ნება კი არა, ჩვენი პოლიტიკური ნებაა გადამწყვეტი და მთავარი. აი ამიტომ თუ ეს ჩანაწერი აღმოჩნდა, მიღწევადი და მივახციეთ რეფერენდუმით კანონის მიღებისა და გაუქმების უფლება თუ ბლოკი თუ მოიხსნა, ჩვენ მიგვაქვს ეს კანონ პროექტები, უდებთ და ვეუბნებით. ჩაატარე რეფერენდუმი. აქ ისეთი კანონებია, რომელი კანონებიც დღეს ყველა ამ პრობლემას, ყველა ამ პრობლემას ჭრის, რაც ჩვენ მიგვაქვს პაკეტებით. იპოთეკარები ჯერ პირველ რიგში აი ამ დევნილების პრობლემას ჭრის ინდონეზია, რომ ასეთ გაუკვეველ მდგომარეობაში ეს საწყლები არ იქნებიან, ხო? უმუშევრობის პრობლემას ჭრის გარკვეულ დროის განმავლობაში, პენსიონერების პრობლემას ჭრის, ანუ კანონები თუ რატო ვართ ამ საქმეში ამათ ხო აქვთ? ამ ყველა მდგომარეობას ხო აქვს თავის მიზეზი? ამას ეს კანონები სწავლობენ და გამოსავალს დებენ უზარმაზარი ექსპერტებიდან ამის უკან. ერთ-ერთი არის პროექტი წყლის შესახებ, გაგიგონიათ ხო? მე7 წელია ხალხი წვალობს. და ვერაფერს ვერ მიაღწიეს. ეკონომიკური კატასტროფიდან ქვეყანას გამოიყვანდა 2-3 წელიწადში გაიძახიან ხალხი. და არ არის თურმე ხელისუფლების პოლიტიკური რეჟიმის პოლიტიკური ნება. ამ დროს როდესაც ამ ჩანაწერს გააკეთებინებ, ამ კანონების პროექტებს დაუდებ და ეთქვი ჩაატარე რეფერენდუმი და შეასრულე. ჩვენ ბატონები ვართ. აი, როდესაც არ შეგისრულებს და გეტეხლა არ გვისრულებს, არ გვისრულებს, მაგრამ ჩვენ ვერ ვახორციელებთ უშუალო დემოკრატიული მოძრაობითაც, უშუალო დემოკრატიული ფორმებითაც ვერ ვახორციელებთ ჩვენ ძალაუფლებას. ვერ ზეგავლენას ვერ ვახდენთ პარლამენტზე. რატო? იმიტომ რომ ცოტანი ვართ, ცოტანი ვართ. თქვენ იბრძვით ძალაუფლებისათვის, აი დააგვირდეთ ქართველი ხალხი, იბრძვით ძალაუფლებისათვის და გაიძახეთ იმას, რომ პარლამენტში რო აირჩევ, რასაც დაგვირდება, თუ არ შეასრულებს, უნდა შეგეძლოს იმის გამოთხოვნა, პასუხის მოთხოვნა და დახვრეტაც კი უნდა შეგეძლოს. აი თქვენ გინდათ მიაღწიოთ იმაზე, რომ ის დაგემორჩილოთ, მაგრამ ვერ გაგიგიათ როგორ გააკეთოთ სწორად და აი ეს თქვენი ბრძოლა სინამდვილეში ძალაუფლებისათვის მიდის აი ამ ქაოსურ მიტინგებამდე. მიდის აი ამ კატასტროფულ მდგომარეობამდე, ვითხრით თვალებს, ხო? ყოველ ჯერზე პროვოკაციას ვიწყობენ, მანიპულირებულს ხდიან, გვატყუებენ, გამიგეთ? ის პოლიტიკური ლიდერები გვიყენებენ და კაციშვილი არ გეგვეუბნება, რომ ჩვენი ძალაუფლებისათვის უნდა ვიბრძოლოთ და ყველაფერი დამშვიდდება, დაწყნარდება.
და აი იმ ბრძოლას სათავისოდ იყენებენ ჩვენ ქვეცნობიერად ჩვენი ძალაუფლებისათვის იბრძვით, მაგრამ სწორად რომ იბრძოლოთ და არ ჩამოგვექცეს ქვეყანა თავზე და არ დაგვენგრეს, ამიტომ არსებობს უშუალო დემოკრატიული მოძრაობა და როდესაც ჩვენ მივდივართ და რამდენი კაცი ვართ ეს 82 თუ რაღაცა ვართ ამ მოძრაობაში, ხო? ვერ ვახორციელებთ ჩვენ ძალაუფლებას, იმიტომ რომ 82 კაცით მთელი ქვეყნის ძალაუფლების განხორციელება შეუძლებელია. ამიტომ ვცდილობთ ჩამოვაყალიბოთ 300 კაციანი ჯგუფი, საორგანიზაციო ჯგუფი, რომელსაც შევკრებთ და ეს ჯგუფი უკვე შექმნის ამ კომიტეტებსაც და კომიტეტები უშუალოდ აუხსნიან ხალხს რა უნდა მოითხოვოს და ხალხს გაიყოლებენ კოორდინირებულად. აი ეს არის ძალაუფლების განხორციელებელი კომიტეტი, უშუალოდ დემოკრატიულად განხორციელებელი კომიტეტი, მაგრამ კომიტეტი კი არ ახორციელებს ძალაუფლებას. კომიტეტები ეხმარებიან ხალხს მათი ძალაუფლების განხორციელებაში. ხალხმა უნდა მოითხოვოს ჯერ ლეგიტიმური რეფერენდუმით კანონის მიღებისა და გაუქმების უფლება, როდესაც ამ უფლებას მიაღწევს, უნდა დაუდოს კანონები და უთხრას, რომ შეასრულე, გინდა რეფერენდუმზე გაიტანე, გამიგეთ? და როდესაც ამას რეფერენდუმზე გამოიტანეს, ახლა რომ დამიწყოთ ისა რეფერენდუმს გაგიყალბებს, ამას იზამს, იმას იზამს, მოდი ამაზე მერე ვილაპარაკოთ, ვერ გაგვიყალბებს, ამისი მექანიზმები არის უამრავი, კიდე მოფიქრებული და ამას კიდე გავაკეთებთ, ხო? აი როდესაც ამ ჩანაწერს მოგცემს, მიუტანოთ უნდა გააკეთოთ, რომ შეასრულე ეს კანონები, აი აქ გიდებს, ხო? და თუ ვერ აღასრულებ, დაახვიე და წადი. აი ამის გამკეთებელი კომიტეტი უნდა იყოს ძალაუფლების უშუალოდ დემოკრატიულად განხორციელებული კომიტეტი, ხო? ანუ კანონი დაგიდე, ლეგიტიმური ვარ, ჯერ უფრო პირველ რიგში მოვითხოვე რეფერენდუმით კანონის მიღებისა და გაუქმების უფლებაზე ბლოკის მოხსნა, ლეგიტიმურები ვართ. მეორე, მოხსენი, დაგიდე კანონი, გამოიტანე რეფერენდუმზე, მიიღე კანონი, ვერ ასრულებ ამ კანონს, წადი. რეფერენდუმით გადაგაყენებ, მოგიშორე. ამისათვის მჭირდება, რომ ჩავატარო მე თვითონ ეს რეფერენდუმი, გესმით რა შეესაბამება? და ამიტომ გვჭირდება ჩვენი კომიტეტები, რომლებიც ხალხს აუხსნიან რა შეესაბამება. ეუბნება ხალხს, გიჭირს მეგობარო, პენსია გაქვს მათხოვრის და ვერ შვები, ანდა გიჭირს იმ დონეზე, რომ სახლიდან გაგდებენ, იპოთეკარები ხართ 300,000 კაცი, ანდა შენს ტერიტორიებზე, შენს მიწებზე, შენს მიწებს ყიდიან და უცხოელებს ასახლებენ, არ მოგწონს? შენი მიწებია გაყიდული, გესმის? შენ კაპიკი არ ჩაქსვია ჯიბეში. შენს ტერიტორიებზე შენაკედან ყრიან და ჰიდროელექტროსადგურს იკეთებენ, თან გეუბნებიან, რომ ვარიანტი არ არის, რომ შენ რაღაცა მოიგო აქედან, გესმის რა ხდება? თუ გინდა რომ კანონებმა იკანონონ, ჯერ ძალაუფლება უნდა მოითხო, აი კომიტეტი რას ისმის, მერე ეს კანონი უნდა მიაყოლო და როდესაც ძალაუფლება გექნება, ამის შემდგომ შენ შენს ხელისუფლებას აიძულებ აღასრულოს შენ მიერ დადებული კანონი და შენ მიერ გამოხატული ნება. აი მაშინ ყველა ვირიშვილი და მამაძაღლი, როცა შენ გექნება ამისი მექანიზმი და ერთხელ გამოიმუშავე უნარს, რომ ეს გააკონტროლო, მოაჯდე ცხენს ზურგზე, ესე ვთქვათ, ხო? ან ტაჩკაში შეება, ესე რომ ვთქვათ, მე და შენ ხოკახელები ვართ, სოსო. მე აღარავის აღერენდომება შეასრულოს ხელისუფლების როლი. მე ეს ყველა დეგენერატი, რომლებიც ეს უვიცები და უსინდისოები და უტიფრები შედან ხელისუფლებაში, აღარ მოისურვებენ შენს მოტყუებას და აღარც კარტოფილს შემოგტენიან, აღარც ფულს მოგცემენ და აღარც არაფერი და აღარ გაგაბრიყვებენ. რატო? იმიტომ რომ მათ იციან, რომ თუ შენ, ვასო, მე, თემური ერთად განვახორციელებ ძალაუფლებას და ვეტყვით აი ეს კანონი, შვილო, დავაი, დაატომჟე და დაამოყურჯე და ახლა მეორე კანონზე და აღასრულე არა და გეთი, წადი აქედან, მორჩი, გამიგეთ? აი ეს კომიტეტები გვჭირდება ამისთვის. გაგებული ვარ? მაგრამ ეს კომიტეტები ერთხელ რო ჩაატარებენ, კიდევ ერთხელ გეუბნები, ჩვენ ოფიციალურად რეგისტრირებული სტრუქტურა არა ვართ. ეს არ რჩება როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია, როგორც სახელმწიფოსთან მიტმასნილი რაღაცა. არა, ჩვენ ვართ ქართველი ხალხი, რეგისტრირებული ვართ გაეროში, ვაქვს ჩვენი კონსტიტუცია, კარგია თუ ცუდია ეს არის, მისი ჩარჩოებიდან არ გამოდივართ, ვართ მოქალაქეები, გვაქვს ძალაუფლების უშუალო დემოკრატიულად განხორციელების უფლება,
პირველიც აქვს რეფერენდუმით, მაგრამ რეფერენდუმით კანონის მიღება არ შეგვიძლია და გაუქმება. მეორეც აქვს პარლამენტარებით, მაგრამ პარლამენტარები ჩვენ არ გვეკუთვნიან, მოტყუებულები ვართ უკვე, ფალსიფიცირებულია ყველაფერი. და მესამე აქვს IES, გესმით? IES აქვს მესამე უშუალო დემოკრატიული მოძრაობით, უშუალო დემოკრატიული ფორმებით. ვიმოძრაოთ უშუალო დემოკრატიულად. ამისათვის გვჭირდება დაახლოებით 300 კაცი, რომელსაც ეცოდინება, რომ ეს არის ორგანიზატორი. მან უნდა აუხსნას ქართულ ხალხს, როგორ ფიქრობთ, ახლა გამოხდება თემურა მიხაილიძე და ამ ყველაფერს მარტო გაუხსნის, ან ვაჟამალაურაძე, ან უდანიშელია და ან კიდე გოგოები. ავწიკვინდებით ახლა რომ ძილს ეს მტარვალი ხელისუფლება და შო მორჩა მე მოგვიყვანენ ხელისუფლებზე და მე დაგვამხობენ ჩვენთან. დაგებული ვართ. აი ეს 300 ლომი გვჭირდება იმისაც, რომ საქართველოს გასწუდეს. განა ეს 300 ლომი კი არ განახორციელებს თვითონ ძალაუფლებას, აა ჩვენ ავარ 300 და მოვალ და დედას გიტირებთ. დავიპყრობთ მე, დავეპოტინებით ისევ როგორც ისინი. არა, ჩვენ არჩევნებში მონაწილეობას არ ვიღებთ და არც არავის არ ვეპოტინებით, ჩვენ უბრალოდ ვცდილობთ, რომ ჭკვიანი ხალხის მეშვეობით ეს აგორებული ზვავი მიმართოთ სწორად. ანუ ის როგორ აი რაღაცა დაუდოთ რა კახეთში ვიც თქო ეს სიტყვა ჩოლფოტი დაუდოთ რომ არ გადაგვიაროს ამ აი ეს რაღაცა სწორად წავიდეს და არ დაგვანგრიოს. ძალაუფლებისათვის ბრძოლა მიდის, ქართველი ხალხის მიერ მიმდინარეობს ძალაუფლებისათვის ბრძოლა, მაგრამ ეს პოლიტიკური ავანტიურისტები ყოველჯერზე ატყუებენ, დაპირებებით იყენებენ, შედიან ხელისუფლებაში და ამ ძალაუფლებას, რომელიც ხალხს ეკუთვნის, ხმარობენ თვითონ და ხმარობენ ხალხს. ამიტომ ეს კომიტეტები ფაქტიურად არის ამ ხალხის განვითარების გზაზე დადგმული შუქურები, რაც კიდე ის დაარქვა. ჭკვიანი ხალხი, რომელიც სწორად მიმართავს ამ ენერგიას, იმ მიზნით, რომ ძალაუფლებისათვის ბრძოლაში რეჟიმმა ჩვენ თავზე არ დაგვამხოს ყველა უბედურება და ქვეყანა არ დაგვაქციოს თავზე. იმიტომ რომ დააგვირდით, როცა massa ერთი ნაწილი ერთ ბელადს აძლევდა ხმას და მეორე ნაწილი მეორე ბელადს აძლევდა ხმას, ბელადებს სუპერხებზე ეკიდათ ხალხიც და ქვეყანაც, ისინი იყოდნენ ქვეყანას და მეორე გავდიოდა ეღაპაობით ცრემლები და ჩვენ ქვეყანა დავაქციე და ზოგი და ისოკი. დედას გვიტირებენ. ერთად ერთი შესაძლებლობა რომ ქვეყანა არ დაინგრეს და გამიტარდეს სწორად, ღმერთი თვითონ გვაწვევა, ბუნების განვითარების კანონი გვაწვევა, გვაერთიანებს და გვეუბნება: აიღეთ თქვენი კუთვნილი ძალაუფლება. აი ეს 300 კაცი, რომლებიც ამ კომიტეტების ჩამოყალიბებას ჩაუდგებიან სათავეში, რა იქნება და როგორი იქნება, არ ვიცი, ჩვენ კი არ ვეძახით იმ 300 კაცს, აი შენ 1 2 3 4 5 თქვენ შორის ვინც არის ნათელი შუქურასავით ნორმალური ადამიანი, ვისაც ეს ესმის, ეს უნდა იყოს მეწინავე. ყველა ვერ იქნება გენიოს კორიფე. აი ამიტომ გვჭირდება უშუალო დემოკრატიული მოძრაობის ძალაუფლების უშუალო დემოკრატიულად განმახორციელებელი კომიტეტები. და მას შემდეგ რაც ხალხი ერთხელ ამას გააკეთებს, მერე მოახერხებს ყოველჯერს. იმიტომ რომ ის ღირსების კაცები, ვიზეც ლაპარაკია ის 300 ლომიო რომ გავიძახეთ ხოლმე, ის ღირსების კაცები დარჩებიან ღირსების კაცებად და ღირებულებათა სისტემა შექმნის სწორ ადამიანებს, სწორ რაინდებს და არა ამ ნაძირელებს, რომლებიც თავზე გვასხედან და თვითონ ჩვენს ელიტას წარმოადგენენ. ეს არის სულ რა და როგორ და რანაირად ამისი არსებობს გეგმები, ნახეთ როგორ ღიად ლაპარაკობთ ხო ყველაფერზე, იმიტომ რომ ყველაფერი ლეგიტიმური უნდა იყოს, ყველაფერი გამჭვირვალე უნდა იყოს. თან მე გადავაცდით, უკვე 100 კაცზე მეტი ვართ, უკვე ვინც ამის შესახებ ყველაფერი იცის და რეჟიმი ფაქტობრივად არის განწირული, მან უკან უნდა დაიხიოს, სხვა შანსი არა. ყველანაირად ცდილობს რომ როგორმე არ გამოვიდეს ხმა ჩვენგან, მაგრამ 21 საუკუნეა ტექნიკისა და ტექნოლოგიების განვითარების ინფორმაციის საუკუნეა, გამორიცხულია რომ ან შეძლოს ჩვენი შეზღუდვა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ინფორმაციის მიმოქცევა თავისთავად ჩვენს გადარჩენას უზრუნველყოფს, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ, მეგობარო. უნდა ვიმოქმედოთ. ბრძოლა მაინც მიდის ძალაუფლებისთვის. ჩვენ ამ ძალაუფლებას ან განვახორციელებთ, ან გაგვხლეს დედას გვიტირებს. ბუნების განვითარების კანონი.
სიკეთით გვატაროს.